გესალმებით, მინდა საზოგადოების ყურადღება მივაპყრო ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც სწორედ რომ არჩევნებთან არის დაკავშირებული. Სამწუხაროდ, ჯერჯერობით, მიუხედავად იმისა, რომ ყველანაირი ვადები მოლაპარაკებებისა გასულია, არ არის მიღწეული არანაირი რეალური და სერიოზული შეთანხმება საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებასთან დაკავშირებით. Აღარაფერს ვიტყვი იმ სრულიად უცნაურ გაუგებრობასთან დაკავშირებით, რომელიც მოყვა არჩევნების ვადის გამოცხადებას, თავისთავად არჩევნების ნაადრევად გამოცხადება მე შემიძლია პოზიტიურად შევაფასო, თუმცა ბუნებრივია მხოლოდ ვადის გამოცხადება გარდატეხას ვერ შეიტანს საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების საკითხში. Ასევე მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ მიუხედავად ქართული ოცნების და პირადად ბიძინა ივანიშვილის დაპირებისა 2012 წლის არჩევნებამდე, რომ ის ყველაფერს გააკეთებდა იმისათვის, რომ შემდეგი არჩევნები საქართველოში აღარ ჩატარებულიყო ძველი ამომრჩეველთა სიის მიხედვით, სადაც 3.200.000 ამომრჩეველია დაფიქსირებული. Mașin როდესაც ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ სამწუხაროდ დღეს საქართველოში 3.200.000 მაცხოვრებელი არ არის, მოქალაქე არ არის, არათუ ამომრჩეველი. Არაფერი ამ მიმართულებით კვლავ არ გაკეთებულა და პრაქტიკულად მესამე არჩევნები კვლავ იმ საარჩევნო სიის საფუძველზე ტარდება, რომელიც იძლევა ხელისუფლების მხრიდან მინიმუმ 700-600.000 ხმის манипуляციის შესაძლებლობას. Მე მინდა გავახსენო საზოგადოებას ბევრ სხვა დაპირებასთან ერთად, როგორ გვპირდებოდა ბატონი ივანიშვილი იმას, რომ თუ ბიუჯეტში არ იქნებოდა ამომრჩეველთა სიის დადგენისთვის შესაბამისი თანხები, ის თავად გააკეთებდა ყველაფერს პირადი თანხებიდან, რომ ამომრჩეველთა სია შეცვლილიყო. Თუმცა არც ბიუჯეტის და არც პირადი თანხების გამოყენებით ეს დაპირება არ შესრულებულა და მხოლოდ ესეც კი უკვე საარჩევნო გარემოს და არჩევნების ლეგიტიმურობას სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. Რაც შეეხება იმ მოლაპარაკებებს, რომელიც მიმდინარეობდა ინტერპარტიული ჯგუფის და პრემიერ კვირიკაშვილის მონაწილეობით. Პირველ ყოვლისა მინდა ვთქვა, რომ თავად პროცესი, რომ პრემიერი ჩაერთო ამ მოლაპარაკებების პროცესში, დადებითად შეიძლება შეფასდეს, თუმცა ცხადია, მნიშვნელოვანია არამხოლოდ პროცესი, არამედ შედეგი. Შედეგს კი დღესდღეობით ჩვენ ნამდვილად ვერ ხედავთ, იმიტომ რომ პრაქტიკულად აღარ არის საუბარი საარჩევნო სისტემის შეცვლაზე, პრაქტიკულად აღარ არის საუბარი ისეთ რეალურ ცვლილებებზე, რომელიც მართლა შეცვლიდა საარჩევნო გარემოს და ხელისუფლება ცდილობს, რომ მთელი ეს მოლაპარაკება დაიყვანოს იქამდე, რომ პარტიებს, რომელთაც 1-2% რეიტინგი ჰქონდა და 1-2% მიიღეს არჩევნების დროს, გარკვეული შეღავათები დაუწესოს. ჩვენ არავისთვის შეღავათების დაწესების წინააღმდეგი ბუნებრივია არა ვართ. Მაგრამ მე დარწმუნებული ვარ და იმეც ვიტოვებ, რომ თავად ეს პარტიებიც კი მხოლოდ ამ შეღავათების დაწესებას არავითარ შემთხვევაში არ დათანხმდებიან, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის მთლიანად პროცესის გაუმჯობესება და არა რომელიმე პარტიისათვის ჩვენ ვიქნებით ეს თუ ნებისმიერი სხვა, თუმცა ჩვენ შეღავათებზე არასოდეს არ ფიქრობდა ხელისუფლება, მაშინაც კი როდესაც ჩვენ 10%-იანი ბარიერი გადავლახეთ საპრეზიდენტო არჩევნების დროს, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ არა მხოლოდ კონკრეტულ პარტიებზე იზრუნოს ხელისუფლება, არამედ რეალურად საარჩევნო გარემოზე. ხელისუფლების მხრიდან ეს მცდელობა, რომ საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება დაიყვანოს მხოლოდ ცალკეული პარტიებისათვის შეღავათების მიცემაში, უფრო ვაჭრობას გავს და მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ იმედი მაქვს, რომ ამაზე ის პარტიები, რომელთაც შეიძლება შეეხოთ ეს ცვლილება, არ წავლენ და წავლენ მხოლოდ იმ შემთხვევაში ამ პრივილეგიების მიღებაზე, თუ რეალურად სხვა მიმართულებითაც გაუმჯობესდება საარჩევნო გარემო, რაც ჩვენს მოსახლეობას მისცემს შესაძლებლობას ერთხელ და სამუდამოდ გაიყვანოს და გაატაროს ის გადაწყვეტილება ცხოვრებაში, რომელიც მისთვის მნიშვნელოვანია და მართლაც იხილოს პარლამენტში ის ადამიანები, ვისაც რეალურად უჭერს მოსახლეობა მხარს და არა ის, ვინც მეტფულს დახარჯავს ან მეტ პოლიტიკურ მაქინაციებს ჩაატარებს. Მოვუწოდებ, როგორც პირველეს ყოვლისა ხელისუფლებას, რომ რეალურად შეხედოს პროცესს, არ დააყენოს არჩევნების ლეგიტიმაცია კითხვის ნიშნის ქვეშ და თუ მართლაც უნდა, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა
დიდებმაც და პატარებმაც, 1%-ის მიმღებებმაც და 10-12 ან 15%-ის მიმღებებმაც არჩევნებზე აღიაროს არჩევნების ლეგიტიმაცია, რეალურად შეცვალოს საარჩევნო გარემო და რეალურად მიიღოს ის გადაწყვეტილებები, რომლებიც არჩევნებს ნამდვილად თავისუფალს, დემოკრატიულს, გამჭვირვალეს და ლეგიტიმურს გახდის. წინააღმდეგ შემთხვევაში პრობლემები ხელისუფლებას უდაოდ ექნება, მე უბრალოდ ვშიშობ, ეს პრობლემები ქვეყნის პრობლემებად არ იქცეს. დიდი მადლობა.